აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს მედიკოსებისთვის კონფერენცია მოეწყო. თავის ტკივილის თანამედროვე მართვის ტენდენციებზე იმერეთის ექიმებს ჯანმრთელობის ინსტიტუტის წარმომადგენლები ესაუბრნენ. დღესვე მოეწყო გიორგი გეგელაშვილის წიგნის პრეზენტაცია. უცნაური თავის ტკივილი ასე ქვია სამეცნიერო კვლევას, სადაც მკურნალობის უახლესი მეთოდებია აღწერილი. მოეწყო ერთობლივი კონფერენცია თავის ტკივილის საზოგადოების, ჯანმრთელობის ინსტიტუტის და უნივერსიტეტის სამედიცინო ფაკულტეტის ერთობლივი ღონისძიება, რომელიც ეძღვნება თავის ტკივილის თანამედროვე მართვის ცოდნის გავრცელებას საქართველოში და ამ შემთხვევაში შევიკრიბეთ იმერეთის რეგიონის ექიმები, სხვადასხვა პროფესიის ადამიანები, ჯანდაცვის ორგანიზატორები, მეცნიერები, პრაქტიკოსი ექიმები, რათა ერთად მოვახდინოთ უცნაური ქართული თავის ტკივილის საცნაურად გახტომა და შემდეგ დაძლევა და ვიცხოვროთ ტკივილის გარეშე. დღევანდელი შეხვედრა, რომელიც ერთობლივი ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, ამ ხრივათაც მნიშვნელოვანი არის. გარდა ამისა, საინტერესოა იმითაც, რომ სამედიცინო საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა დღეს ჩვენთან მოიყარა თავი, სტუმრები ყავს თბილისიდანაც, სხვა ქალაქებიდან, რაც კონკრეტული საკითხისადმი, პრობლემისადმი, მიდგომებაში და ძალისხმევის გაერთიანების საფუძველს იძლევა, რაც ასევე საინტერესო არის ზოგადად ქვეყნისათვის, მათ შორის ჩვენთვისაც. აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტში ვიხილეთ ნამდვილად ცოდნის, ინტელექტის, ერუდიციის ძალიან მაღალი დონის ზეიმი. ვფიქრობ, რომ მსგავსი კონფერენციები არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მომავალი თაობების, სამედიცინო თაობების აღზრდის თვალსაზრისით. ეს გარდა იმისა, რომ ახალგაზრდა ექიმებისთვის და სამედიცინო პერსონალის მნიშვნელოვანი, ასევე ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ ერთმანეთს გაუზიაროთ ის ცოდნა, ის გამოცდილება, რომელიც ამდენი მრავალი წლის მანძილზე არის დაგროვილი. გაცვლილი არის არა მხოლოდ სტუდენტებზე, არამედ ექიმებზე, ქუთაისის და რეგიონის პროფესიულ საზოგადოებებზე. დამეთანხმებით, ჩვენი ინტერესი არის მაღალი ხარისხის უმაღლეს სამედიცინო განათლების მიწოდება ახალგაზრდებისათვის და სტუდენტობის წლებიდან იწყება ზუსტად ის, რასაც უკვე მერე პაციენტი ელოდება. ანუ ის, რაც არის მიზანი ჯანდაცვის თანამედროვე სისტემისა, მიაწოდოს მაღალი ხარისხის სამედიცინო მომსახურება მოსახლეობას.